ძლიერი საქართველოს ლელოს გენერალურმა მდივანმა ირაკლი კუპრაძემ ანაკლიაში პორტის მშენებლობასთან დაკავშირებით ბრიფინგი გამართა. მან ისაუბრა ეკონომიკის მინისტრის განცხადებაზე ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობის დასრულებასთან დაკავშირებით, სადაც ნათქვამი იყო, რომ პორტი პირველ გემებს 2032 წელს მიიღებს. ირაკლი კუპრაძეს თქმით, მშენებლობის დაწყებიდან 10 წლის თავზე პორტიდან დასავლელი და ამერიკელი ინვესტორები გაძევებულია. ძლიერი საქართველოს ლელოს გენდივნის განცხადებით, ახალი ეროვნული კოალიციური ხელისუფლება აუცილებლად ააშენებს ანაკლიის პორტს. 10 წლის თავზე არაფერი არ ხორციელდება. მრავალგზის გადაავადეს ანაკლიის პორტის მშენებლობა. ანაკლიის პროექტი აუცილებლად აშენდება. ჩვენ გვაქვს გეგმა, კონკრეტული გეგმა, რომლის მიხედვითაც ეროვნულ პროექტად, სტრატეგიულ ობიექტად უნდა გამოცხადდეს ანაკლიის პროექტი და პორტი და მის განხორციელებაში ჩართული უნდა იყვნენ მხოლოდ გამჭვირვალე საერთაშორისო ავტორიტეტის მქონე საფინანსო ინსტიტუტები და ინვესტორები. ეს არიან დასავლელი ინვესტორები, ევროპელი ინვესტორები და ამერიკელი ინვესტორები.